რომელი გზა რუსეთთან ურთიერთობისას შედეგიანი სანქციები, დიალოგი თუ ორივე ერთად. ევროკავშირმა ყველა გზას სცადა, შედეგი ჯერჯერობით არ არის. რუსეთი კვლავ ევროპის ყველაზე დიდ საფრთხედ რჩება. განაგრძობს აგრესიულ პოლიტიკას მეზობლების მიმართ. პირდაპირ თუ ირიბად ერევა ევროპული ქვეყნების შიდა საქმეებში და უხეშად არღვევს ადამიანის უფლებებს, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ოკუპირებულ ტერიტორიებზე, საქართველოსა თუ უკრაინაში. ამ თემებზე სასაუბროდ გასულ კვირას ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო ურთიერთობათა საკითხებში ჟოზეფ ბორელი მოსკოვში ჩავიდა. ბორელიმ შეხვედრებს საჭირო უწოდა, მისმა ოპონენტებმა კი ევროკავშირის სირცხვილი და ორგანიზაციის შავი ფურცელი. გადაწყდა, რომ ევროკავშირი მოსკოვის წინააღმდეგ სანქციებს გაამკაცრებს და ამით ორგანიზაციის ერთობას კიდევ ერთხელ გაუსვამს ხაზს. ქეთევან ქარდავას სპეციალური რეპორტაჟი ვნახოთ ბრიუსელიდან. ევროპული საბჭოს პრეზიდენტი მარტში საქართველოში და უკრაინაში პირველი ვიზიტისთვის ემზადება. ევროკავშირი თავისუფლებისთვის მებრძოლი და ევროპული არჩევანის დასაცავად გაერთიანებული ქართველი და უკრაინელი ხალხის გვერდით დგას. ამის დემონსტრირება რუსეთისთვის ევროპელი ლიდერების მხრიდან პრობლემა არასდროს ყოფილა, მაგრამ გამეორებაა საჭირო, რადგან საფრთხეები განეიტრალებული არ არის. მიშელის სპიკერმა თქვა, რომ პრეზიდენტის მიზანია ევროკავშირის ორი სტრატეგიული პარტნიორის ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერაზე მტკიცე პოზიციის ადგილზე დაფიქსირება. ასევე საუბარი ეკონომიკაზე, რასაც კოვიდმა დიდი დარტყმა მიაყენა და ასოცირებული ქვეყნების რეფორმებზე. პრეზიდენტის გამგზავრება თბილისსა და კიევში მას შემდეგ დაანონსდა, რაც ევროკავშირსა და რუსეთს შორის ურთიერთობებში პოლიტიკურმა ტემპერატურამ აიწია. Положение и в экономике. ჩვენ არ გვინდა იზოლირებული ვიყოთ, მაგრამ ვიფიქრეთ ევროკავშირთან ურთიერთობების გაწყვეტაზე. თუ გინდა მშვიდობა, ემზადე ომისთვის. Готовым к этому. Хочешь мира, готовься к войне. მოსკოვი ომისთვის ყოველთვის მზადაა. რუსეთის მეზობლებმა ეს კარგად ვიცით და 2008-ში და 2014-ში დარწმუნდა ყველა, ვინც ჩვენ ამ ომში უნდა დაგვიცვას. მშვიდობა რუსულად არ არის ისეთი, როგორიც ეს ცივილიზებულ სამყაროს აქვს დადგენილი. 27 ქვეყნისგან შემდგარი ბლოკის მიმართ ლავროვის ბოლო და არა უკანასკნელი მუქარა პასუხია ევროკავშირში რუსეთის წინააღმდეგ დამატებითი სანქციების დასაწესებლად ინტენსიურად მზადებაზე. გადაწყვეტილება მარტში გამოცხადდება. ბორელი ლავროვის შეხვედრა უთანხმოება ყველა ფუნდამენტურ საკითხზე. ბორელის მოსკოვში ყოფნისას ევროპელი დიპლომატების გაძევება, ნავალნის გათავისუფლებაზე უარი. ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის ეს განგაშის საფუძველი გახდა. ბორელი ნემცოვის მკვლელობის ადგილზე მივიდა. ნავალნის უპირობო და დაუყოვნებლად გათავისუფლება მოითხოვა, მაგრამ საპატიმროში მას ვერ შეხვდა. ესპანელი დიპლომატი, რომელიც ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის, ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტის პოზიციას 2019 წლიდან იკავებს, პირველად ჩავიდა მოსკოვში. ვიზიტს ბალტიისპირეთის ქვეყნები და პოლონეთი ეწინააღმდეგებოდა. ბრიუსელში დაბრუნების შემდეგ ბორელის შეხვედრებს სრული ფიასკო უწოდეს. 73 წლის დიპლომატის კარიერის კრახი, რამაც ევროკავშირის იმიჯზე განახორციელა დარტყმა და თანამდებობიდან წასვლისკენ მოუწოდეს. ორგანიზაციის წევრებისთვის ბევრი რამ იყო მოსკოვში მიუღებელი. ყველაზე მეტად ბორელი პრესკონფერენციის კულმინაციურ მომენტში დუმილის გამო გააკრიტიკეს. ლავროვმა ევროკავშირს არასანდო პარტნიორი უწოდა და ბორელმა მას არ უპასუხა. ევროპაში დაბრუნებულმა ბორელმა თქვა, რომ რუსეთს ევროპული ღირებულებების, დემოკრატიის ეშინია. ბორელი ვიზიტზე სასაუბროდ ევროპარლამენტში მივიდა. Yes, this could include sanctions. დიახ, შეიძლება იყოს სანქციები. მე გამოვიყენებ უმაღლესი წარმომადგენლის უფლებას და წარვადგენ რუსეთის წინააღმდეგ სანქციებზე კონკრეტულ წინადადებებს. ამასთან ერთად, ვამბობ აუცილებელია დიალოგის არხების შენარჩუნება. ეს ჩვენს ინტერესებშია. რუსეთი რჩება ჩვენს დიდ მეზობლად. თავიდან უნდა ავიცილოთ მუდმივი კონფრონტაცია. რუსეთი ცდილობს დაგვყოს, მათ ეს ძალიან სურთ. რუსეთმა ეს ვერ შეძლო. მე დავიცავ მიდგომას, რომ საჭიროა თვალებში ჩახედვა განსაკუთრებით იმ საკითხებზე საუბრისას, რომლებზეც განსხვავებულად ვფიქრობთ.
ევროპარლამენტში ბორელი 2 საათი ისმენდა, რატომ არ ჰქონდა აზრი მის მოსკოვში წასვლას. ვიზიტის ფიასკოს მიზეზი რუსეთია. რუსეთი იყო ჩვენი უმაღლესი წარმომადგენლის მიმართ უხეში, მაგრამ ვიზიტი იყო დიდი შეცდომა. ჩვენ ეს წინასწარ ვთქვით და თუ მაინც გინდოდათ იმის მოსმენა, რაც ლავროვმა გითხრათ, მაშინ მაგალითად ეუთოში ან გაეროში უნდა შეხვედროდით, სადაც გარემოზე კონტროლი რუსეთს ვერ ექნებოდა. ვიდრე რუსეთი მეზობელი სახელმწიფოების ტერიტორიების ოკუპაციას განაგრძობს, ხოცავს ხალხს ჩვენს ქუჩებში და თავის ხალხს ავიწროებს. მოსკოვში წასვლის დრო არა. თქვენ ლავროვს მიეცით საშუალება სიცრუის ტირაჟირება მოეხდინა. ჩვენი მოკავშირეებისთვის და მეგობრებისთვის შეურაცხყოფა მიეყენებინა. რუსულ ოპოზიციას იმედი გაუცრუეთ. ეს იყო კატასტროფული ვიზიტი. ასე სუსტი ევროკავშირი არასოდეს გამოჩენილა. ჩემ კოლეგებს სურთ, რომ თქვენ სახლში გაგიშვათ. მე ვფიქრობ, რომ ევროპარლამენტმა ყვითელი ბარათი უნდა მოგცეთ, რათა ეს გაკვეთილი იყოს. ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა დებატების შემდეგ თქვა, რომ მოსკოვში არც ერთ საკითხზე უკიდურესად დაძაბული საუბრის მიუხედავად უკან არ დაუხევია და კრიტიკას არ იმსახურებს. Muy diferentes unos de otros. ბოლო 2 წელიწადში წევრი სახელმწიფოებიდან სამინისტროების დონეზე 19 ვიზიტი განხორციელდა მოსკოვში. ანუ ყველა შეუძლია სიარული და ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს არა? ბორელი ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის პოზიციას ინარჩუნებს, მაგრამ მის და არც სხვა ევროპელი ლიდერის გეგმებში მოსკოვში ვიზიტი სავარაუდოდ კარგ ახანს აღარ შევა. დახურულ შეხვედრაზე ლავროვს ყველაფერი უთხრა. რა თქმა უნდა, ბორელი არ ნანობს მოსკოვში წასვლას, რადგან ის დიპლომატია და ეს დიპლომატია რთულ პარტნიორთან საუბარსაც ნიშნავს. წასვლის და პირისპირ საუბრის განბედაობას. ევროკავშირმა რუსეთის წინააღმდეგ აგვისტოს ომის შემდეგ სანქციები არ დააწესა. ყირიმის ანექსიის შემდეგ ბევრმა ევროპელმა ლიდერმა თქვა, რომ 2008-ში შეცდომა დაუშვეს და 2014 წელს სანქციები ამოქმედა, რაც შავ სიაში მოხვედრილი ადამიანების ანგარიშების გაყინვას გულისხმობს და მათ ევროპაში მოგზაურობას უკრძალავს. ძალაშია ეკონომიკური სანქციებიც. ვლადიმერ პუტინის სანქცირებულ პირთა სიაში ჯერ არ არის.